16 წლიანი პაუზის შემდეგ პარიზის ერთ-ერთი უძველესი ღირსშესანიშნავი მაღაზია ლა სამარიტეინი, რომელიც 1870 წლით თარიღდება, გაიხსნა. მაღაზიის მფლობელი მილიარდერ ბერნარ არნოს კუთვნილი კომპანია LVMH-ია, რომელმაც შენობის რემონტში 750 მილიონი ევრო დახარჯა. პანდემიამდელ პერიოდში პარიზში ყოველ ზაფხულს 10 მილიონამდე ტურისტი ჩადიოდა. პარიზის ტურისტული ოფისის მონაცემებით წელს ფრანგები მხოლოდ ამის ნახევარს ელოდებიან. ამიტომ მაღაზიის მმართველთა საბჭოში ამბობენ, რომ უნივერმაღი პირველ რიგში პარიზელებისთვის დაბრუნდა. უძველესი უნივერმაღი მდინარე სენასა და რივოლის ქუჩას შორის მდებარეობს. ის არტ დეკორისა და არტ ნუვოს დეტალებით არის ცნობილი. შენობა დაახლოებით 20000 კვადრატულ მეტრ ფართობზე არის განთავსებული და გარშემო ტალღოვანი თანამედროვე ფასადი აკრავს. უნივერმაღში ლუი ვიტონისა და სხვა ლუქს ბრენდების პროდუქციის გამოფენა იგეგმება. სილამაზის სექცია ასევე დამთვალიერებელს სპა მომსახურებასაც შესთავაზებს, სადაც 1 საათიანი სესიის ფასი 116 ევროდან დაიწყება. სტუმრებს ბოლო სართულზე ბარ-რესტორანი ვოიაჟი მოემსახურება, სადაც ძირითადი ატრიუმიდან ბუნებრივი სინათლე ჩადის. ლა სამარიტეინში განთავსებულია სასტუმრო შივალ ბლანკი 26 ნომრით და 46 ლუქსით, რომელიც 7 ოქტომბრიდან გაიხსნება და ნომრის ფასი დღეღამეში 1150 ევროდან დაიწყება. კომპლექსი ასევე 15000 კვადრატული მეტრის საოფისე ფარცს და 96 სოციალურ საცხოვრებელ განყოფილებას მოიცავს. ტურისტების ნაკლებობამ ძვირადღირებულ ბრენდებს დიდი დარტყმა მიაყენა, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში, ვიდრე ეს მოხდა ჩინეთში ან ამერიკაში, რადგან სტატისტიკურად პარიზში მაღალი კლასის ბრენდებს ძირითადად ჩინელი ტურისტები საკმაოდ დიდი რაოდენობით იძენდნენ. მესვეურებს ლა სამარიტეინის გაყიდვების პროგნოზირება უჭირთ იმის გამო, რომ მაღაზია წლების განმავლობაში დაკეტილი იყო. ამ რაიონში მომხმარებლები შენაძენებისგან თავს იკავებენ. თუმცა იმედი აქვთ, რომ განახლებული უნივერმაღი ტურისტებს თავიდან მოიზიდავს და ეს გაყიდვებშიც აისახება.